ამერიკა უფრო ბასრია ვიდრე შენი ხამა ძამა დანა ერთხელ კლავს კალამა ბევრი დადგა დრამა მამა დამიძახა და გეშინოდე შემწვანესთან ბრძოლის მერე და ფინიშის ხაზია დასაწყისი ახალი რბოლის მორგება როლის გინდა გატანა გოლის ფლით და გინდა მოგება წაგება ქუჩური გაგება თავნის ბარება რკინის ნარება თავის მალვა და ფარება შენი ცხოვრება ესა ასეთი დროება მე კიდე დავჯე კიდევ წარი ახალი პოემა 51 პრობლემა დაკროდა ხალხში მტრობა და ბოღმა 1000 დოგმა ბინძური მოდგმა და უკვე ზოგმა დაიწყო მოთქმა და მღალაშ ფოთმა ვიღაცა ლოთმა თქვა გარშემოაშარი და შური და მოკვდა ძმური და გამეფთა მგლური განწყობა მტროლი მარაზმის როლი ბანკში ფული და ჯიბეში ნული რთული რთული და იყოს რაც არის თვალში ნაც არის ყულფი მაგარი ბაწარი ბებერი ჭადარი რადარი ქარი და აუდარი პასუხი მანდარი გზადარი ომი და მზადარი სანგარი გამოსადარი საშველი სადარი რეპი და ბაზარი ბადალი არ არის ღადარი მიკროფონს ხანძარი მერე და დაიწვა და მორჩა და ბოლოს მიკროფონი დაიწვა და მორჩა გრა 46 problema problema 46 problema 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 გავიდა 1000 წელი და დარჩა 1000 მეტრი მეტი მინდოდა სპექტრი ფერთა ამეღო გამეღო კარიედემის ბაღის რაღირს 56 პრობლემის გადაჭრის ხერხი ვეძებები პოვე და მოვიპოვე გამოსავალი ერთი მრავალი სრუ ჩებელი ხრუ ძმანელი ხმა მაბრუებელი ბრმა მაყურებელი შემჩა ხელთა დრამა შედგა ტვირმა ფეთქა და გახეთქა რკალი წამიერი ინტერვალი რითმის ინტეგრალი მოვიდა აზრი და დატოვა კვალი ლირიკა ჭრის ჯერს ქმნის ქვის ქანდაკებას ჩვენ კი განაგრძო ფარსის ქანდაკებას ვერცვლი ჭადრაკის საფაზე შავთეთრი ფიგურა ისგან ლაგებას მევწდი და ჩვენ ორიალობა ვარდისფერი სათვალის გარეთ რამდენიმე პარალელი და თავად შეადარეთ 46 პრობლემა ხალხში პრობლემა 46 პრობლემა 46 პრობლემა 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 მე მეგონა ვიპოვნი დიშვება სათი არ ეყოფა ომი მატებენ მე 11 მწნებას არქნა ეს არქნა ის ასე მწდის არ მაწდის დათან მხლის ფიქრი გავხსენი შიფრი და მე სიხმისაკენ მივქრი უბრალო კაცმა თავისნაირი თუ ჩაძირა და მერე სისტემა რა ისიც გაწირა ჩვენ ვართ ერთი კასტა ერთი სოციალური ფენა თუ ვერ ვიპოვეთ საერთო ენა თუ ვერ ვისწავლეთ ერთმანეთის მოსმენა შეცდომის პატიება გაღიმება მოთმენა თუ შიმშილმა დაგვამსგავს საგამწარებულ აფთარს ერთმანეთის ჭამით მერე ვერ გავიტან სამთარს როცა ემოცია რეფლექსები მართავს მერე პერი ვარ და ჩემი ვალია ჩვენი სიმართლის სატანა მერე დაიქნება დევნა გალია მერე მე შემიძლია ტკივილი სატანა დამიძახე გრიზლი აქ თავდება წერილი და თემქიდან მოკითხვას კითვლით მე და გრინ ფემილი problema 46 problema 46 problema 46 problema